მოგესალმებით, ჩემს ხედვას გეტყვით კაპიტალის დაგროვებას თან რისკიანობასთან და ინვესტიციებთან დაკავშირებით. აი ესე განვიხილოთ რამოდენიმე ალტერნატივა რა შესაძლებლობებია საერთოდ, არა მხოლოდ საქართველოში. დავიწყოთ იქიდან, რომ ადამიანების უმეტესობას უნდა სამსახურის შოვნა, მიიღოს რაღაც ხელფასი და დახარჯოს ეს ხელფასი და ესე წელს მიყვება და იცხოვროს უბრალოდ, აი დღევანდელი დღე ცხოვრობს, რაც აქვს ხარჯავს და ესე გადის წლები, ხო? შეიძლება საპენსიო ასაკისთვის არც კონდეს არაფერი დაზოგილი, მე მოხდება საპენსიო ასაკში გადასვლა, სამსახურიდან შეიძლება წამოვიდეს და პენსიის იმედად ყოფნა. ეს პირველი. მეორე არის ადამიანები, რომლებიც მუშაობენ, პარალელურად რაღაც ნაწილს ზოგავენ, ხარჯავენ კიდევაც, რაღაც ნაწილს ზოგავენ, აბანდებენ, დავიწყოთ. სად შეიძლება დაბანდება? დაიწყებ ბანკში დაბანდება დღეს. ერთწლიანი ჩაკეტილი თუ კარგად მახსოვს, არის 3%-იანი დოლარში. ბანკში რო განათავსოთ, გახსნა თანაბარი, ერთწლიანი 3%-ს გადაგიხდიან. 3% რას წარმოადგენს? რეალური ამონაგები არ არის, ეს არის ინფლაცია თურთ. ნიშნავს ინფლაცია რო დააკლო და რეალური განაკვეთი თითქმის ნულის ტოლია. ანუ დაახლოებით 3%-ია ინფლაცია. მე არ მაქვს ხედულობაში კვების პროდუქტებზე და კვების პროდუქტი ბევრად მაღალია, საშუალო ინფლაცია მაქვს ხედულობაში. ანუ თითქმის ვერაფერს ვერ იღებ ბანკში ფულის დაბანდებით, სყიდველობით უნარი არ გიუმჯობესდება, შეიძლება არ შეგიმცირდეს და ახლობით ასე ხარ რა, რაღაც ნულზე. იგივე ფულს აიღებ და ყიდველობითი უნარი მაქვს ხედულობაში. პროცენტ დარიცხო. რა შეგიძლია შემდეგ რო განახორციელო? მეორე, ეს არის ძალიან დაბალრისკიანი სტრატეგია, როდესაც ბანკში აბანდებთ, იმიტომ არ დიდი რისკები არ მოყვებათ, ან შვიდად გძინავთ, პროცენტი რაღაცა მიზერი მცირე რიცხება და ბედნიერი ხართ, ეს თან ხარ გიგროვდება პარალელურად ამატებ და რაღაც კაპიტალს აგროვებთ. მეორე შეიძლება და ამერიკული მაგალითად ბონდები, ობლიგაციები გეყიდათ. ამერიკული ობლიგაციებს დღეს აქვთ 2 დაახლოებით 7%-ია 10 წლიანი ობლიგაცია რო შეიძინოთ, საშუალო წლიური კუპონზე yield არის ეს გადაგიხდიან, დაახლოებით მიიღებთ საშუალო წლიურს 2.6%-ს. ერთწლიანს უფრო დაბალი აქვს, თუ კარგად მახსოვს, სადღაც 1.5%-დან 2%-ის ფარგლებში, თუ კარგად მახსოვს. ანუ ესაც საკმაოდ დაბალრისკიანია, მაგრამ როგორი რაღაცა, იცი, ობლიგაციის ფასი შეიძლება მერყევი იყოს და მომენტში უფრო ნაკლები იყოს, ვიდრე ამას მოელოდებოდით. თქვენ რო გაყიდვა, შეიძლება უფრო იაფათაც მოგიწიოთ გაყიდვა, მაგრამ თუ დაელოდებით 10 წლის განმავლობაში საშუალო ეფექტურ განაკვეთს მიიღებთ 2.7-ს და დაიბრუნებთ იმ ძირ თანხასაც. ამის გარდა გეუბნებით 2.7% ეფექტური პროცენტი. კიდევ რა შეიძლებოდა? ოქრო არის ინვესტიცია, მაგრამ ბევრს წარმოუდგენია, რომ ოქრო ძალიან მონგებიანი. არ არის ძალიან მონგებიანი. საშუალო წლიური სადღაც არ ვიცი, ალბათ ისტორიული ამერიკული მაშინ რო ნახოთ, ისტორიულად დაახლოებით ალბათ 4-3-4%, აი ძალიან გრძელი ვადა მაქვს ხედულობაში. ინფლაციის გარეშე დაახლოებით 1%-ია თუ კარგად მახსოვს. საშუალო რეალური ამონაგები. სად შეიძლება უძრავი ქონებას ახლა დიდი დაბანდება ჭირდება შედარებით, მე უფრო მცირე დაბანდებებზე ვსაუბრობ, აქ დიდი დაბანდება ჭირდება. უძრავ ქონებაში მაგალითად 2000, 3000, 5000 ვერ დააბანდებთ, თქვა თუნდაც შეიძლება დააბანდოთ მეტი უძრავ ქონებაში. შეიძლება დააბანდოთ უძრავი ქონების ფასები შეიძლება გაიზარდოს. თუმცა 2008 წლიდან 2018 წლის დიდი მატება არ იყო. იქამდე 2003-დან დაიწყო თუ 2-დან და 2008-მდე საკმაოდ დიდი მოგება. ხო ხვდებით, ეს ციკლური არის და შეიძლება საშუალო დღეს რო დააბანდოთ, დიდი მოგება ვერ ნახოთ, როგორც მაგალითად 2003 და 2008 წლამდე იყო. სადაც ფიქრობ ეს 5% საშუალო 7, აი ესე დაახლოებით მომავალი გრძელვადიანი საშუალო. კაპიტალური ზრდა მაქვს ხედულობაში. ალბათ, ძალიან გრძელი ვადა საშუალო წარმოვიდგინოთ რა. ალბათ. მიიღებთ თუ გააქირავებთ, მიიღებთ
ქირის შემოსავალი დაახლოებით არის თქვა 10% ინვესტირებული თანხას. თქვენ გააკეთეთ დაბანდება, შემდეგ გააქირავეთ ეს და ამოიღებთ 10% წლიური ამონაგებია. ხშირ შემთხვევაში 7-8%, მაგრამ ეს არის ძალიან კაი სცენარიდან 10%. თქვენ წარმოიდგინეთ, თქვენ უნდა მონახოთ ადამიანი, ვისაც მიაქირავებთ სააგენტოებში, უნდა ეძებოთ, ხო? რაღაც მომენტში სააგენტოებსაც უხდით ამაში ფულს. ზოგჯერ შეიძლება ყოველთვიურად ვერ იპოვნოთ და გავიდეს ადამიანი და რაღაცა ერთი პერიოდი, ერთი თვე, შეიძლება 2 თვეც ვერ გააქირავოთ, ან 3 თვე. საშუალო დაახლოებით 5-დან 7%-მდე გიქნებათ ქირიდან, ალბათ. 5-დან 7% წლიური მოგება. ესე იგი, შეგიძლიათ აგრეთვე ინდექსებში, ამერიკულ ინდექსებში, Standard & Poor's 500-ში განახორციელოთ ინვესტიცია. ისტორიული არის დაახლოებით 6-7%, პლუს დივიდენდები 2.5%, სადაც 8-9%. თუ ისტორია განმეორდა, დაახლოებით 8-9% ან 10 შეიძლება დაემთხოს ესეთი კაი პერიოდი, 10% საშუალო ყოველწლიური ამონაგები. ესე კი არ არის ყოველწლიური თამას მიიღოს. შეიძლება ზოგ წელს იყოს 2%, ზოგჯერ შეიძლება Standard & Poor's მინუსშიც გადავიდეს, ზოგჯერ იყოს 30%, 25% და საშუალოდ ვამბობ. გრძელვადიანი, მაგალითად მოვალი 10 ან 20 წლის საშუალო წლიური დაახლოებით 10%. აი, ეს საკმაოდ ოპტიმისტური ის არის. იმიტომ მომავალი 10 წელი ვფიქრობ, რომ Standard & Poor's 500-ის დაახლოებით 6-7% იქნება საშუალო. მგონია შეიძლება ვწდები. პროგნოზების გაკეთება არ იყოს. რო ჩემი მოვლენით, იმიტომ ბოლო წლებში საკმაოდ დიდი ზრდა განიცადა და ესე არ არის მუდმივად დიდი ზრდა სულ. ესე არ ხდება. რაღაც პერიოდში ზრდა, ეს ასახულია ფასები ამ პორტფელში. Standard & Poor's 500 რისგან შედგება? 500 აქციისგან, ხო? 500 კომპანიის აქციისგან. ანუ ამ კომპანიებში ფასში თუ ასახულია, ბაზარი ძვირი. ახლა ვფიქრობ fair value-ზე უფრო დაახლოებით, დაახლოებით ესე ვფიქრობ 7-6%. 5 ანუ ეს ერთ-ერთი ალტერნატივა. მაგრამ ეს კარგი რით არის, გრძელვადაში ბუნებრივი მდგომარეობა ამ ინდექსის არის ზრდა. ისტორიული რო ნახოთ ბოლო 100 წელი, ბოლო 50 წელი, სულ იზრდება. შეიძლება 1 წელი ან 2 წელი კონდეს ხოლმე რეცესიების დროს, კრიზისების დროს, ჩავარან bear market-ი რო არის, თქვა 1 წელი ვერ ავიდეს, მაგრამ გრძელვადაში საშუალოდ სულ მზარდია. დინამიკა მზარდი არის, ბუნებრივი მდგომარეობა ზრდა, ისევე როგორც ამერიკის ეკონომიკა. ანუ თუ გააჩერებთ 10 წელში, უდიდესი ალბათობით მომატებული იქნება. და თუ გააჩერებთ 20 წელზე, ძალიან დიდი ალბათობით წლიური დაახლოებით რაც გითხარით 10% უნდა ამონაგები მიიღოთ. ეს არის კარგი ვარიანტი, იმ მხრივ რომ შეგიძლიათ კბილად დაიძინოთ, არ ინერვიულოთ, მაგრამ აქ ესეთი რაღაცა მარჯინით და სესხით, ანუ არ უნდა განახორციელოთ ვაჭრობა, რადგან რისკები არის, როდესაც თქვენ მაგალითად მარჯინით საბროკეროს თხოვეთ და მოგცეს რაღაც თანხა, შეგიძლიათ ამ თანხის გამოყენება და უფრო მეტ შესაძლებლობას გაძლევთ, ხო, მეტი იყიდოთ მაგალითად აქციები. და ბაზარი ვარდება, როდესაც მარჯინ კოლამდე მიუახლოვდება, ისე დავარდა, რომ საბროკეროს რისკები შეექმნას, რომ იმ დონეზე დავარდება, თავის ფულიც დაკარგოს. ანუ თქვენ ხო შეიძლება სიტყვაზე, თქვენ შეიძლება კარგი ადამიანი ბრძანდებით, მაგრამ არიან ადამიანები შეიძლება არ გადაუხადოს. ხვდებით, ამიტომ მიუახლოვდება თუ არა იმ თანხას, რაც გასესხათ, გაგიყიდით. ანუ ძალიან დიდი რისკია, ამიტომ და შეიძლება როგორც კი გაგიყიდოთ, მაღლა წავიდეს ბაზარი და ის სულ დაკარგოთ ფაქტობრივად. ამიტომ სესხი დაივიწყეთ. სესხით ნუ გონიათ, რომ გამოცდილება თუ არ გაქვთ, უცად სესხით მაგარ ფულს იშოვით. თქვენ თუ საინვესტიციო ბიზნეს იმისთვის აკეთებთ, რომ უცებ ფული იშოვოთ, აი ეგ არ მოხდება. აი ახლა ვიგეუბნებით, იმიტომ ძალიან ბევრი კონკურენტი ყავთ საერთაშორისო ბირჟაზე, ამერიკულ საფონდო ბირჟაზე. აი იცი რამდენია, ალბათ მილიონობით ადამიანი დგას და სულ ვაჭრობენ და რას არ აკეთებენ და კონკურენტი ყავენ, ვიღაცა აგებს, თუ თქვენ მოიგოთ, ან თქვენ რო აგებთ, ვიღაცა იგებს, ხო ხვდებით? დაახლოებით ვაჭრობისას ესეა. ანუ თქვენ წარმოგიდგენთ, იმდენად მაგარი უნდა იყოთ, რომ ყველა წააგოს თქვენთან და თქვენ სულ მოიგოთ, რომ ამიტომ ეს არის საკმაოდ ცუდი, ხო წარმოგიდგენია და ფულის გამო ეს არ უნდა გააკეთოთ, რადგან ღამე ვერ დაიძინებთ ეს ერთი, განცდებში იქნებით. სესხით არ უნდა იყიდოთ, რადგან დიდი რისკია შეიძლება სულ დაკარგოთ, როგორც გითხარით, ან დიდი ნაწილი ყოველ შემთხვევაში ეს არის როგორი, ну განახორციელოთ ინდექსში პერიოდული დაბანდება, არ უნდა დაიწყოთ იმის
ასეთი ძალიან ჭკვიანად თავის მოტანა და ფიქრი რომ აი ახლა დავარდება, ახლა იაფად ვიყიდი. აი ეს პერიოდულად საშუალოდ რომ ამატოთ, საშუალოდ ძალიან კარგ შედეგს მიიღებთ გრძელვადაში. გრძელვადაზე უნდა გააკეთო. ეს ის თანხები არ იქნება, რაც გაიქცევით და უცებ უკანა აიღებთ, ხო ხდებით? ეს უნდა იყოს რაღაცა ნაწილი თლიანი თქვენი ქონებიდან, მცირე ნაწილი რითაც აკეთებთ აი დაახლოებით ამ ინვესტიციას და შეიძლება და ნაწილი გქონდეთ ბანკში რომ დაგჭირდეთ რაღაც საჭიროების და ბანკიდან ანუ ეს უნდა გქონდეთ გრძელვადიანი სტრატეგიისთვის გრძელვადიანი ინვესტიციისთვის იმისთვის არ რომ გაიქცეთ აიღოთ მე ისე დავაბანდეთ ეს ვერ მოიგებთ აი გარწმუნებთ იმიტომ შეიძლება ცუდ დროს გამოიტანოთ ის თანხა როცა დაბლა იყო და ვერ ნახოთ დიდი მოგება შეიძლება რომ შეტანა ისე მოგინდებათ მაღლა იყოს ფასი და მაღალ ფასზე შეიტანოთ მე აი ხო ხტებით შეიძლება საშუალოდ 0-3 გეიმია ვერ მოიგებთ ესე უდიდესი ალბათობით ხა სოროსი არიან ადამიანები ვინც მოახერხეს სოროს სანამ მოიგო იქამდე ძალიან ბევრი ფული დაკარგა ანუ ძალიან დიდი გამოცდილებით მოახერხა იყო მაგარი ტრეიდერი იყო უმაგრესი და იცოდა ნამდვილად ვალიუტებზე არ გიჩვენე თქვენ თუ შეეხება თქვენი კაპიტალი 1000 მაგალითად და ვალიუტი ისა მარჯინი მოითხოვეთ საბროკერო მოგცენ 10 ერთზე ან 100 ერთზეც არსებობს პატარა ვარდანათუა მარჯინ კორს მოგცემს უდაგ ანუ ვალიუტებზე აი რავი ძალიან რთულია და თუ მაგალითად თქვენ სისხლში აი თქვენში არდევს ეს რომ აბოდებთ ამაზე და სულ გინდათ რომ მომავალში აკეთოთ გირჩევთ არ გააკეთოთ უცებ ნუ იფიქრებთ რომ უცად მოვიგებ და გავხდები ძალიან ეს ძალიან რთულია ამიტომ გითხარით აი ძალიან ბევრი ხასიათია ჩადებული ძალიან ბევრი ადამიანია ძალიან ბევრი ინვესტორები არიან ძალიან ბევრი ჰედჯ ფონდები არიან აი ბანკებიც არის ხო საინვესტიციო უამრავი მხარე არის მონაწილეები და ნუ გეგონებათ რომ ყველაზე ჭკვიანი თქვენ იქნებით და ყველას იგივე არ ხდება თავიდან დიდი ენთუზიაზმით შედიან ხოლმე რომ დაინახავენ რაღაც პერიოდში იწვალა შეიძლება აგროვა იყოს შემთხვევა მე მქონდა ესეთი შემთხვევები როდესაც ვნახე ადამიანი რომელიც წვალობდა ყოველთვე რაღაც ცოტა-ცოტას იგებდა და მე სულ დაკარგა რამოდენიმე დღეში იმიტომ ვაჭრობა ეს და მარჯინი როგორც გითხარით ცესხებით ეს ძალიან ისეთი რისკი დაანებეთ ოპციონებით როდესაც თქვენ დაიწყებთ ტრეიდინგს ან ოპციონებში მაგალითად კოლებს იყიდით ხო უდიდესი ალბათობით შეიძლება სულ დაკარგოთ ესეთ რამეს ან დერივატივებს დაანებეთ თავი ვალიუტებში მარჯინით ინვესტიციებს დაანებეთ თავი ხო ხტებით თუ დიდი გამოცდილება არ გაქვთ ან მცირეთი დაიწყეთ და ნელა მაგარი გამოცდილება მიიღეთ და განათლებაც აგრეთვე უნდა იცოდეთ რომ ვოლატილობა ოპშენის ფასს ზდის კარგია როდესაც ნაკლები ვოლატილობა ყიდვა ხო ხტებით ანუ დაშორტვა აგრეთვე აქციები ზოგმა იცის ახლა დავშორტა რას დაშორტა დაშორტვა რა არის ცი აქციის ფასის ვარდნაზე რო გააკეთოთ ბეთი ანუ აქციის ფასის ვარდნის დროს თქვენ რომ მიიღოთ მოგება ვიღაცა აგებს ამ დროს წარმოგიდგენთ და თუ შებრუნდა ეს და ზევით ავიდა ზევით მხარი არის უსასრულო მოგების თეორიული პოტენციური შესაძლებლობა დაბლა ვარდნის ანუ თქვენ რომ მოიგოთ დაშორტვის დროს არის რაღაც აქციის ფასი მაგალითად $100 თუ 100 ხო ხტებით $100 მოიგებთ მაგალითად ხო აი ეგ იქნება საბოლოო ერთი აქცია თუ გაქვთ მაგრამ თუ ეს მან ძალიან გაუტია ასეთ სიტუაციას ვთქვი და წავიდა ზევით და თქვენ დაშორტები ამ დროს უნდა ამატოთ ის თანხა და ეს უბრალოდ შეიძლება $300-ზე წავიდეს არ ვიცი არსებობს ეგეთი აქციები უცებ ამ $200-ზე ან $50-ზეც რო ავიდეს 50% უკვე ზარალში ხართ თქვენ თუ ბევრი კაპიტალი დგათ რამხელა კაპიტალი ეს დაშორტვები დაივიწყეთ ამას აი ძალიან მაგარი მენეჯერები და დიდი გამოცდილი ადამიანები ძლივს რისკავენ და მაგარი ისეთია ნუ ერთხელ შეიძლება გაგიმართლოთ ნუ იფიქრებთ ერთხელ თუ გაგიმართლათ ორჯერ თუ მაგარი ხარ შეიძლება 5-ჯერ 10-ჯერ გაგიმო უცებ მე ეს პრობლემა იმიტომ ბაზარზე მაგარი რთული არის ესეთი სტრატეგიებით რისკიანი სტრატეგიებით სპეკულაციებით ვაჭრობ ძალიან რთულია შემდეგ საინვესტიციო კაპიტალში შეგიძლიათ ჩვენთან შემოიტანოთ ჩვენთან როგორი რაღაცა ჩვენ გვაქვს პორტფელი უმაგრესი ამერიკული კომპანიების აქციების პორტფელი რამოდენიმე აქცია გვაქვს ძალიან კარგი პერსპექტივის მქონე დაბალისკიანი აქციები რომლებიც ვფიქრობთ რომ აი რაც გინდა ის მოხდეს კრიზისიც რომ მოხდეს ხო ამ კომპანიებს არ შეეხებათ დიდად ეხლა რაღაცა დონეზე შეიძლება დაიწიოს ფასებად ეს ბუნებრივია ყველაფერი როდესაც იწევს შენ ის ხო არ არის რომ გაიყენოს მაგრამ პორტფელი როდის მაგრად არის შექმნილი დაბალანსებული კარგად ვარდნის დროს შედარებით უფრო გამძლე იქნება ვიდრე ესე ძალიან ისე რო იყიდი ზოგიერთი ყიდულობს როგორც იყიდის ვიღაცა იტყვის და გაიქცევა იყიდის და გამართლებაზე არ მოიმატებს ეს დაივიწყეთ ეს მომენტი წარმოშილება ისე დავარდეს რომ მე როგორც ბანკერს დაემართათ
Citibank-ზე, ამ ხელა $500-ზე იყო ფასი, Citibank-ის 2008 მე რამდენი გახდა? თუ კარგად მახსოვს 500-ზე იყო. სადაც $2 და აი კატასტროფული ვარდნები შეიძლება მოყოს. კარგად უნდა გესმოდეთ ბიზნესი. აქციას რო ყიდულობთ, უნდა იცოდეთ, რომ ეს არის ძალიან მაგარი კომპანია. ფასი არის ძალიან რეალური, რაც არის, ან იაფი თუ არის ძალიან მაგარი. მომავალში რა მომავალი არის? ამას ვკითხულობ სულ და სულ რეპორტებზე სულ ვერკვევი, რომ კომპანია უნდა მქონდეს ძალიან კარგად გაანალიზებ. ესე კი არა გავიქცე და გამიმარ. საერთოდ გამართლებაზე არ ვფიქრობ. ვიცი რომ ვყიდულობ, კაი შეიძლება 1-2 წელიწადი არ მოიმატოს, არ მაქვს პრობლემა. მაგრამ შემდეგ შეიძლება მესამე მეოთხე წელს მოიმატოს იმ ხელა, მატება გქონდეს. სულ დააკომპენსიროს პირველი 2 წელი რო არ მოიმატა. ხო? თავარი არის ჩემი, მაგალითად, საინვესტიციო კაპიტალში გეგმა ნომერი 1 არის. ფული არ დავკარგოთ, გეგმა ნომერი 2 არის, დავიცოთ გეგმა ნომერი. თავარი მთელი იდეა არის მაგის. და ამიტომ იქნები ძალიან წარმატებული, სტანდარტული პუა 500% ჩვენ გვიგონთ დაახლოებით. ამაზე უკეთესი შედეგი რომ მივიღოთ საინვესტიციო კაპიტალში, იმიტომ ჩვენ არც ესხით, არც რაღაც რისკიანი, სასწაული რისკიანი, ან კრიპტოები, ან ვალუტები, ან ოფცია, ესეთ რამებს არ მაგარ კომპანიების აქციებს ვყიდულობთ, რომლებიც გაანალიზებული გვაქვს ძალიან კარგად, გრძელვადაში უდიდესი ალბათობით ვიცით, ეხლა გარანტიები არსად არ არსებობს, მაგრამ პორტფელში არის ბევრი აქცია, შეიძლება რომელი ვიღაცა ვერ მოიმატოს, მაგრამ სიტყვაზე ეს პირობითად თუ მაგალითად 10-ია, ხო? აქცია, შეიძლება ვერ მოიმატოს 2-მა, მაგრამ 8 ხო მოიმატებს და ის დააკომპენსირებს. შემდეგ რაღაც პერიოდის შემდეგ ეს 2-ც მოიმატებს და ესე ხო ხტებით საშუალო პორტფელში საშუალო წლიური ზრდა, ანუ მოგება გრძელვადიან პერსპექტივაში ვამბობ, საშუალო, მომავალი 1-2 ბიზნესი, ფიქრობთ სტანდარტული პუა 500-ზე უკეთესი შედეგი გვექნება. აი ესეთი დიდი მოლოდინი გვაქვს და საშუალო ჩვენი სურვილი არის, რასაც რეალურად ესეთი გეგმის მიხედვით ფიქრობთ, რომ აი ესე უნდა მივახციოთ ჩვენი სტრატეგიით, აი დაახლოებით მოლოდინი 20%. ძალიან ნორმალია 20%-იანი, ანუ სტანდარტული პუაზე დაახლოებით 2-ჯერ მეტი. თუ იქნება სტანდარტული პუაზე ცოტა, არა უშავს. ზოგჯერ შეიძლება ვერ ვაჯობოთ რომელიმე წელს, მაგრამ ჯერჯერობით სულ ესე ძალიან კარგად. იმიტომ ძალიან მაგარი კომპანია. აი ესეთი სტრატეგია გვაქვს, თუ თქვენ დაგაინტერესებთ და გინდათ ესეთი საუკეთესო პორტფელში განახორციელოთ ინვესტიცია, თქვენ მიიღებთ ამ წილს, ამ კომპანიაში ინვესტირებული თანხის პროპორციულად, იმის ღირებულება ყოველთვის დგინდება ბაზარზე და სულ ყოველთვის შემილია საბაზრო ფასით. რა არის პორტფელის ღირებულება და იმის მიხედვით თქვენი წილი რა იქნება? თქვენი წილი უკვე დაფიქსირდება, შემდეგ აბსოლუტურ მარჩვენებელში, როდესაც პორტფელი გაიზრდება, თქვენიც აბსოლუტურ მარჩვენებელში მიყვება და გაიზრდება. თუ ახლა დაიწია და შეიძლება დაიწიოს თქვენით რაღაც პერიოდში. როგორც გითხარით, ძელვადიან პერსპექტივაში ბუნებრივი მდგომარეობა არის ზრდა და ისტორიულადაც ესე იყო ბოლო 100 წლის განმავლობაში, და ბუნებრივი მდგომარეობა ამ ინდექსების და პორტფელის, კომპანიების მაგარი აქციების არის ზრდა. აი ესეთი. აქ არის უბრალოდ ადამიანს უნდა შეელოს. შვიდად დალოდება დაელოდოს, რომ თავისი კაპიტალი გაიზარდოს, ღამეთკბილა დაიძინოს, იმიტომ სესხით არ აქვს ნაყიდი, არაფერი დაშორტილი არ აქვს, ოპციონები არ აქვს და ეს გემრიელად შეუძლია თავის საქმე წავიდეს, აკეთოს, ხელი არაფერში არ შეეშლება, თუ თავისი ბიზნესი აქვს აკეთოს, მცირე თანხაა აქვს დაბანდებული და იზრდება ეს. რამოდენიმე წელში მიხვდება, რომ თავისი კაპიტალი უდიდესი ალბათობით გაიზრდება. უმაგრესი შესაძლებლობა, რაც არ არის ჩვენს ქვეყანაში, ხარჯები თითქმის არ გვაქვს, ესე მთელი რესურსი მიმართულია რომ გაიზარდოს კომპანია და ქართველებმა, საქართველოს მოქალაქეებმა უпростоეთ დააგროვონ კაპიტალი. აი ეს არის მთელი მიზანი ამ საინვესტიციო კაპიტალის პორტფელის. გვინდა რომ საქართველოში არსებობდეს ესეთი ალტერნატივა შესაძლებლობა. დარწმუნებულები ვართ ეს თუ დაინტერესდებით ამ საინტერესო და მართლა უმაგრესი შესაძლებლობით ამ ვიდეოს დაბლა არის ჩემი საკონტაქტო პირდაპირ დამიკავშირეთ მოგძანდით დეტალურად აგიხსნით რამდენი კითხვაც არ მოგერიდოთ ანუ რამდენი ძგნებავთ იმდენ კითხვას გავცემ პასუხს აგიხსნით რომ ეს არის ძალიან მაგარი ან ბიტკოინები ან კრიპტოები ან ვალუტები, ოპციონები რაღაც კი არის გაურკვეველი რაღაც უდიდესი რისკიანი. არ გვინდა უდიდესი რისკი. არ გჭირდება უდიდესი რისკი. გვინდა რომ შვიდად დავიძინოთ კბილი და გაიზარდოს. ესე მშვენივრად საშუალოდ გრძელვადაში საშუალო წლიური ზრდა გქონდეს ძალიან ნორმალური. გვინდა რომ ესე დაბალრისკიანად და მთავარი იდეა აქ ხო ის არ არის, მაინც ძალიან ბევრი ფული. ბედნიერი იყო ამ პროცესით სიამოვნება რომ მივიღოთ და კაპიტალიც დავაგროვოთ. მთელი იდეა არის ბედნიერად განახორციელო. ის და თავარი ეს არის.
ანუ არ გვინდა ჩვენ რაც არის დაახლოებით მოლოდინი 20% ვთქვას და 10-ია და გვინდა უკეთესი ვიყო დაახლოებით 10-დან 20%-მდე ფიქრობთ შეიძლება არ იყოს დაბალიც იყოს მაგრამ გვინდა რომ ესე გაიზარდოს და ვიყოთ ბედნიერი და მშვიდად გვეძინოს და არ ვინერვიულოთ ისე არა რომ გავიქცეთ რაღაცა სასწაული იყიდო ჯერ კრიპტოები რო ავიდნენ მახსოვს ბიტკოინი 19,000-მდე ყველას მაშინ მოუნდა ყიდვა რამდენჯერმე დავწერებ LinkedIn-ზე ნუ ეხლა გავყიდი მეთქი მაქსის შენახული აი ზუსტად სხვადასხვა მიუახლოვდა და ზუსტად მეც არ ვიცოდი მაგრამ ვიფიქრე რომ ხელა ემოცია იდო ამ ფასში ეს ვეღარ გაუძლებდა დაიწყებდა და იმის შემდეგ მართლა დაიწყო და სულ ერთი კვირის შემდეგ რაც გავაკეთე ეს კი არ ვამბობ რომ მე ვიცოდი და ეს ზუსტად არა მაგრამ უბრალოდ მივხვდი ინტუიცია მაქვს უკვე როდესაც დიდი გამოცა 35000 საათი მაქვს გატარებული აი ეს ანალიზში და კითხვაში და ინტუიციურად ხვდები რომ უდიდესი ემოცია იყო უდიდესი ინტერესი და აი ეს ვერ გაძლევს ფაშიზე ასახული იყო უკვე ეს ყველაფერი ამიტომ ეს უკვე განსხვავებული სიტუაცია იყო ვიდრე ის როდესაც კაჩურს არ აინტერესებდა იმდენად თუ დაინტერესდებით, დამიკავშირდით და განვიხილოთ ეს საინტერესო შემოთავაზება. დიდი მადლობა, კარგად გრძანდებოდეთ, წარმატებულ დღეს, კვირას, თვეს, წელს გისურვებ და მომავალს. კარგად გრძანდებოდეთ.